მოგესალმებით მეგობრებო, მე ვარ Dark Geo და მე დღეს გადავიღებ Brawl Stars. ხო, დღეს ვითამაშებთ მორტისით Brawl Ball-ზე. არ ვიცი რა გამოგვია, მაგრამ მაინც ვითამაშოთ. ზუსტად არ ვიცი რამდენ ხანს ვითამაშებთ, მაგრამ ანუ დროის გამომდინარე ვნახავთ. სადღაც მინდა რომ ერთი 8-9 წუთიანი ვიდეო გამოვიდეს. ნუ არც მაგდენი შეიძლება და მოდი დავაწიოთ. არა, გაგვიტანეს. კი. კარგი, ეს ადვილად გაგვიტანეს, იმიტომ რომ ჩემიანები არიან ნუბები. შელი არაფერს არ აკეთებს. ბურთი გადმოეგდო წეხან. რატო არ გადმოვაგდო? იმათ ეხმარება, შემოგზავნილია ეს. ასე გადავატა, აუ ეს ლეონი ყოფილა და მე. არა, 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 არა. ვაიმე, ჩემიანები რა ნუბები არიან. კარგი, არა შესწამ, კიდე ვითამაშოთ. ასეთი ნუბი ტიმეითები თუ შემყვდება. ნამდვილად დავასრულებ ვიდეოს. ხო. ვინმე წესიერი რა? ოპა. ო, ეს რა ლამაზი რა სკინი. ოპა, იქით მაქსის სკინიც არის. მოდი ახლა ჯობია რომ გავრაშო. ჩემი ო, როგორ სუპერ პირადი გაჯეტით გადავატარე ასე, არა, არა, ეხლა მომკლავს. გადავრჩი. ჰუ, კარგად ვითამაშე. გაანგრია კედლები, ბასი მომცა. ეხა აქ რაღაც კარგი უნდა მოხდეს. ოპა. ოპა. აი, როგორ მომკლა? აუ, როგორ მორტის მინდა ცა. 79 ჯემი ხო არ ავაგროვო და როცა ფასდაკლებით იქნება ხო არ ვიყიდო. რა ვიცი, აბა. ძალიან მომწონს როგორ მორტის. აუ, რა გავაკეთე? აი, აზრი არ ქონდა მაინც, იმიტომ ეხა გოლია. ხო? <gasps> ხაზზე გაჩერდა ზუსტად. ეხა სუპერს მესვრის. ფუ, რა გააკეთა მორტისმა? ეგ კარები შევიდა. მორტისმა რა გააკეთა, სუპერი ვის ესროლა? კარგი არა უშავს. ეხა გავურაშოთ. არა, პირდაპირ გავატანე. აუ, ტარას მეორე სტარ ფაუერი რო იყენოს, უფრო კარგი იქნება, რო ჰილავს ტიმეითებს ან თვითონ რო დაჰილება. ხო. ეხა ტარა შენ რომ მოიზიდა. კარებში ვარ? არა. კარგი, მოდი. მოდი, ვაიმე. კინაღა მომკლა ის გაჯეტი რო გამოიყენა. ეხა მორტიზი უეჭველი გოლს ვაიმე, გამილავა კიდე. აი, გოლია. კარგი, არა უშავს. ფრენკმა აქ ძალიან კარგად ითამაშა, ხო? ვაღიარებ. აა, მეთქვი გოლს გავიტან თქო. ხო, ეხა შეიძლება რაღაც მანქანის ხმა იყოს, იმიტომ რომ ჩვენთან არა, მანქანა მოდის ხო? და არ შეიმჩნიოთ უკაცრად. მოდი. პას! აუ, რა გააკეთა? და მაინც გაიტანა ოჩახ. ძალიან სწრაფად თამაშობდა, ხო? <coughs> მოდი ახლა გამოვიდეთ. კიდე პლუს 8000. ანუ 1000 მოვიმატეთ, ხო? იმიტომ რომ წეხან წავაგეთ, ხო? და 7000 წამართვა. ეხლა მოვიგეთ 8 მომიმატა. ოპა. ოპა, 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 აქ რაღაც ეხლა სურჯი გამომირაშავს. აუ, რა გააკეთა. გამოეყოლებინა ეხლა ბურთი და რა. მაინც კი არ გამანებეს თავი გამოყვენ ბოლომდე. სულ მით უმეტეს არ მანებებს თავს. ოპა, ბული, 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 ბული. ოპ, ეხლა გამოვიწიოთ. ე. ეხლა აქ იცის რო აქ ვარ უეჭ. ოპ, მაგრამ მე ისე ვიყავი დამალული რომ ვერ დამინახა და ტელეპორტი უაზროდ გამოვიყენე. ხო. ვის ესვრი ბურთს? მე მაინც მომეცი პასი. ჩვენიანი ბული ისე კარგად თამაშობს. არა. ეხლა მესვრის. გადავრჩი, ტპ-ს იზამს? რაც არ მგონია. არა, ბულმა ორი ტყვიით გამაძრო სახლი. სუპერი რომ მაინც გადავატარე. ცოტაც კიდე ერთი, ორი გასმაც და მე მგონი მექნება. სუპერი. კი, გაჯეტიც არ დამიხარჯია, რაც ძალიან კარგია. ერთი გასმა უნდოდა. და ეს სურჯი რა შეიძლება? უკაცრავად მეგობრებო. ხო. მოდი ახლა აქ. არა. ეხ, ორივეს ვერ გადავატარე, იმიტომ რომ სურჯმა ახდომა დამასწრო სუპერის გამოყენება უფრო სწორად. აუ, ბული კიდე კარებში შემოვიდა რა. აი ეს გაბრაზებული პინი. მიდი. აუ, კედელი მაინც გაენგრია რა, გააკეთა რა. მოდი, მოდი. ეხლა ნელ-ნელა დავიჰილები. მოვატყობ ასე. დისლაიქიო. არა, ვერ ვისროლე. მიდი ბულ. ბულ, ბულ, მიდი. და სამწუხაროდ ბული მოკლეს. კარგი, წავაგეთ. აი ეს შენ დისლაიქი არ არის. კარგი. რაც თავს მოვიმატეთ, იმაზე მეტი დავიკლეთ. ხო. ეხლა რათი ვითამაშობთ? ხო. სპრაუტი არ ვიცი, როზაც არ ვიცი. ხო, ამაზე სკინია. კარლის სკინი მე ისე რა მომწონს. ხო, აგე ჯესიზეც მაქვს სკინი. სუმერ ჯესი. და კიდევ მქონდა რომელიღაცაზე. მე მგონი ბროკ. ხო. ბუმბოქს ბროკ. კარგი სკინი ეს მე მომწონს. ეს უფასო სკინი. ხო, აქ რა მოხდა ვებშოპში. ეს სკინი ვინ იყიდა, ვინც ნახავს ამ ვიდეოს და მიკომენტაროს ვინ იყიდა, ხო? ვინც იყიდა და მიკომენტაროს. მე მაგალითად ანიმაცია ნუ ისე ძალიან არ აქვს. მარტო გასროლის ეფექტი აქვს. ხო. და სხვა ფერია რა. მაგ აქვს მარტო განსხვავება. დიდი არაფერია. აი ამაში, ნუ ეს ძალიან ლამაზი სკინია, მომეწონა. მაგრამ თრაშში არ მაქვს გატესტილი. ხო, ძალიან ლამაზი პინია, მე მაგალითად მომწონს. გასროლა, გასროლის ეფექტი. აბა გაჯეტი ჩვეულებრივი. აბა სუპერი როგორ აქვს? ოპა, სუპერი ძალიან ლამაზი აქვს. თვითონ სკინიც ბრწყინავს, ძალიან ლამაზია სკინიც, ხო. მაგალითად ეს სკინი ძალიან მომწონს. მაგრამ თუ ბრაულ პასის ყიდვა მინდა, ამ სკინში ნამდვილად არ დავხარჯავდი ჯემებს. კარგით მეგობრებო. ეხლა უნდა დავასრულოთ ვიდეო. ვინც ნახავთ ამ ვიდეოს, აუცილებლად დაალაიქეთ ეს ვიდეო, გამოიწერეთ არხი და ჩართეთ ზარის ღილაკი, რომ არ გამოგრჩეთ ჩემი შემდეგი ვიდეოები. და ხო, 10 გამომწერამდე გვაკლია ერთი გამომწერი და გთხოვთ რომ გამოიწეროთ. მინდა რომ ამ 10 გამომწერზე ავიდე სადღაც 6-5 დღეში თუ ავალ, ძალიან კარგი იქნება. ნუ ეხლა მოდი უნდა დაგემშვიდობოთ და აბა თქვენ იცით. ბაი.